მიყარხარ უფრო მეტად ვიდრე მიყარდი გუში. შენი სხეული სვეტად ნამუშევარი ტუშით მიყარხარ უფრო მეტად ვიდრე სიყვარულის არსი. არ არსებულა ქვეყნა შენი სუბნელის მსგავსი. მე შენი სუნის ყოფნის, შენი შეხებაც მკრთალის, შენი სიშორეს მყოფნის, მე სიყვარული თრალი. მიყარხარ უფრო მეტად შენ რომ არ ფიქრობ ისე. დამეყარები მუდამ როგორც მიყარხარ ისე მიყარხარ უფრო მეტად. არ ვედარები არც ხვებს რომ არიციან ფასი და სიყვარულს რომ არ ცხონს. მიყარხარ უფრო მეტად გაბრაზებული ციდან როცა წამოვა სეტყვა და სიყვარული წმინდა. მე შენ მიყარხარ რადგან შენით მიდგია სული. მიყარხარ უფრო მეტად ამ ქვეყნად გარდასული. მიყარხარ უფრო მეტად ვიდრე მუზები მოცარტს ამ სიყვარულის ძალით ღმერთი ჩემსასაც ლოცავს. მიყარხარ უფრო მეტად ვიდრე სიცოცხლე ჩემი. და კიდევ უფრო მეტად მე შენ სიყვარულს ველი. ჩემი სიყვარული შენთვის ოდნავ თუ რამე ღირდა ეს ყველაფერი მხოლოდ მე მხოლოდ შენთვის მინდა. მიყარხარ უფრო მეტად ვიდრე მიყვარდი გუში. და კიდევ უფრო მეტად მე შენ მიყარხარ გუში.